ენდობა თუ არა ბაჩუა ხალა იავანო მერაბიშვილის კადრებს. შინაგან საქმეთა სამინისტროში თანამდებობები უკვე დატოვეს შიდა ქართლის, კახეთისა და გურიის სამხარეო პოლიციების ხელმძღვანელებმა. ბაჩუა ხალაეს უწყებიდან წავიდნენ სოდის უფროსი და საზღვრის დაცვის პოლიციის შეფი. ასევე მანამდე გადადგომის შესახებ განცხადებები დაწერეს მინისტრის მოადგილემ და ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელმა. თუ პოლიციის ზედა ეშელონებში უკვე დაიწყო კადრების მასობრივი ცვლა, ჯარში ახალაიების კადრებს წმენდა არ ემუქრებათ. კუდის ნაცვლად დათა ახალაიას თავდაცვის მინისტრის მოადგილის პოსტი გაუთავისუფლეს. ნახე ძმები ახალაიების ხანა შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროებში. დათა ახალაიამ თავდაცვის მინისტრის მოადგილის პოსტი უკვე ოფიციალურად ჩაიბარა. შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ექს ხელმძღვანელმა ინტერესთა კონფლიქტის გამო თანამდებობა სამი დღის წინ დატოვა და ძმის ყოფილი უწყების მაღალჩინოსანი გახდა. საკადრო ცვლილების შემდეგ ახალაიას წარსული კიდევ ერთხელ გაუხსენეს. დათა ახალაიას ფიგურის გასაჯაროება, რომ გაბედა მიხეილ სააკაშვილმა და დღის სინათლეზე გამოიყვანა კაცი, რომელიც სისხორცეულად უკავშირდება გირგვლიანის კვლობის თემას, ეს ნიშნავს, რომ იგი ბოლომდე ვერ აცნობიერებს იმ ელექტორალურ საფრთხეებს, რომელიც მას გარდაუვლა დელის ოქტომბერში. შინაგან საქმეთა სამინისტროში დღეიდან ვაკანტურია სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის ხელმძღვანელის თანამდებობაც. დევი ჭელიძე, რომელიც სოდის შეფობამდე კრიმინალურ პოლიციას, შიდა ქართლის სამხარეო პოლიციასა და ქალაქის პოლიციის სამართველოს ხელმძღვანელობდა, სავარაუდოდ რეგიონული განვითარების სამინისტროში მიდის. გავრცელებული ცნობით, ჭელიძეს რამაზ ნიკოლაიშვილის მოადგილედ ნიშნავენ. სამინისტროდან წავიდა საზღვრის დაცვის პოლიციის უფროსი ზაზა გოგავაც. ამ პოსტამდე გოგავა თავდაცვის სამინისტროს გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელი იყო. ეს თანამდებობა კი მას შემდეგ დატოვა, რაც 2009 წელს თავდაცვის მინისტრად ბაჩო ახალაია დაინიშნა. ამ შემთხვევაში ბაჩო ახალაია, რომელმაც ჭიდრო კავშირი ჰქონდა სამხედროებთან, რომელმაც ჩაიხედა 2008 წლის პრობლემებში, ალბათ თვლის, რომ ზაზა გოგავა არის პასუხისგებელი 2008 წლის კრიზისის დროს, რუსეთ საქართველოს ომის დროს შერაღებული ძალების მომზადებლობით. შინაგან საქმეთა სამინისტრო დატოვა მინისტრის მოადგილე ამირან მესხელმაც. მესხელს, რომელსაც ვანო მერაბიშვილთან მრავალწლიანი ახლო ურთიერთობა აკავშირებს, სავარაუდოდ დასაქმების მინისტრის მოადგილის თანამდებობას უმზადებენ. რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, მესხელი კურირებდა კუდის საქმიანობას და სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის საქმიანობას. მესხელს ესეთი გავლენა სამინისტროში, რომც დარჩენილიყო პირველ მოადგილედ ახალაის პირობებში, აღარ ექნებოდა, უბრალოდ ვეღარ განახორციელებდა იმ უფლებამოსილებას, იმიტომ რომ არ ექნებოდა ისეთი კონტაქტი, როგორც ჰქონდა ვანო მერაბიშვილთან. მესამე დღეა ხელმძღვანელი არ ყავს შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკურ დეპარტამენტსაც. წლების განმავლობაში შოთა უტიაშვილი ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებშიც იყო ჩართული. კულუარებში ამბობენ, რომ უტიაშვილს ვიცე-პრემიერ გიორგი ბარამიძის ადგილზე ნიშნავენ, თუმცა ამ ინფორმაციას ჯერ არავინ ადასტურებს. და სად შეიძლება რომ ვიხილოთ უტიაშვილი, იმიტომ რომ პავლე კუბლაშვილი ამბობს, რომ უფრო დავაწინაურებთო, ბატონო დავით. და უტიაშვილი პავლე კუბლაშვილი ამბობს, რომ უფრო მაგათ ამდებობაზე იქნებაო და უფრო დავაწინაურებთო. და ხო, შოთი დაინიშნება, რა თქმა უნდა. რატომ იდიან მაღალჩინოსნები შინაგან საქმეთა სამინისტროდან? ამ თემაზე მართველი გუნდი არ საუბრობს. ოპოზიცია კი ამბობს, რომ შინაგან საქმეთა ახალი მინისტრი ახლა ჩაბარებული უწყების ზედა ეშელონებს თავისი გუნდით აკომპლექტებს. ახალაიას უნდა რომ ქონდეს ბაჩო ახალაიას გულისხმობ სრული კარტბლანში სამინისტროში, არ იყოს შეზღუდული მერაბიშვილის ძველი კადრებით, ანუ მერაბიშვილის კადრებით. მოყავს ის ადამიანები, რომლებიც მისი ძანებების უსიტყვო შემსრულებლები იქნებიან. როგორც ჩანს, ახალაიას სულაც არ არის ვანოს კადრი, როგორც ადრე იყო და ადრე ვიცით რომ ეს იყო, არა, პირადად მიშას კადრია და ამიტომ ის ცდილობს, რომ თავისი, ესე იგი, საკვანძო თანამდებობებზე შინაგან საქმეთა სამინისტროში მოიყვანოს თავისი ხალხი. ცოტა ხნის წინ ცნობილი ხდება, რომ თანამდებობები დატოვეს შიდა ქართლის, გურიისა და კახეთის სამხარეო პოლიციის ხელმძღვანელებმაც. შიდა ქართლში დევი ჭელიძის კადრო შოთა როსტიაშვილს ილია გამგებელი ცვლის. გურიაში კი დავით ცირეკიძე კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის რეგიონული სამართველოს უკვე ყოფილმა ხელმძღვანელმა ჩაანაცვლა. ამ დროისთვის თანამდებობების დატოვების შესახებ განცხადებები დაწერილი აქვს შინაგან საქმეთა მინისტრის ყველა მოადგილეს, ასევე ადმინისტრაციის ხელმძღვანელს. თუმცა გავრცელებული ინფორმაციით ეკატერინე ზღულაძე და შოთა ხიზანიშვილი პოსტებს სავარაუდოდ შეინარჩუნებენ.